Kudam Hesis Project is Chesa Savot Sakatol Shimkopis, Artashers, Expert Taj Gupis of Haish, Shemdek, Mestis, Mosakhleobastan, Guruara, some Torbo organization, Shefta. Polandil specialist, the Bisgans had with Adguru, Sakitita, Interseglobarian, Tumsa Project is Chesa, Absurd Informatias, Arploben. Shehudra is a Saubari Sarto, cultural aspect of such Shehuds, who are expert, and Bishop Zagzeleb and Nandan Medreshki, Sakutar Taskmans, Karamos, that's with Samnistro Sarut Kenan. მესტიის და მიმდებარე სოფლების მოსახლეობა შეხვდით და მოისმინეთ მათი პოზიცია. აღსანიშნავია, რომ სრული ინფორმაცია პროექტის მიმდინარეობასთან დაკავშირებით მათ არ ჰქონდათ. მოსახლეობა ეწინააღმდეგება მშენებლობას და მათი არგუმენტები უნდა გავითვალისწინოთ. მოსახლეობის დიდი უმრავლესობა აცნობიერებს, რა თქმა უნდა, რომ ჰიდროენერგეტიკას განვითარება სჭირდება, თუმცა არა კუთხის. Როგორც ჩვენეთის კუთხის განადგურების ხარჯზე უნდა მოინახოს ალტერნატიული სხვადასხვა საშუალებები და რადგან ხუდონესის აშენების შემთხვევაში ჩვენეთ დადგება კატასტროფის წინაშე როგორც ეკოლოგიურ და ასევე ჯანმრთელობის ზემოქმედების ხრივ. ამ ეტაპზე მოსახლეობა აშკარად კატეგორიულ უარსაცხადებს მიმდინარე მშენებლობის შესახებ და თვლის, რომ არანაირი ეკონომიკური სარგებელი რახან საქართველოს არ აქვს ამ პროექტიდან გამომდინარე, ამიტომ სონეს არაფერი არ დაუშავებია, დაკარგოს ტერიტორიები, მით უმეტეს ძალიან მცირე არეალში აკვემოქცეული.